მწერალთა სახლში მსოფლიო ლიტერატურის კურსი დაიწყო. იგი მოიცავს ლექციათა ციკლს, რომელიც მსოფლიო მწერლების კლასიკურ ნამუშევრებსა და მათ ეპოქებს ეხება. შეხვედრებს კი ფილოლოგი და ფილოსოფოსი ლევან გიგინეიშვილი უძღვება. კურსი განკუთვნილია მოზარდებისთვის, სტუდენტებისა და ლიტერატურით დაინტერესებული პირებისთვის. შეხვედრების ფორმატი გულისხმობს საკითხავი მასალის მიწოდებას მსმენელებისთვის, რის შემდეგაც პედაგოგი ჯგუფთან ერთად განიხილავს ნაწარმოებს. პროექტი 2 ოქტომბერს დაიწყო. შეხვედრები ინტერაქტიულია, რაც საშუალებას აძლევს მონაწილეებს ჩაერთონ დისკუსიაში და უფრო ღრმად გაანალიზონ ტექსტის შინაარსი. მწერალთა სახლში მსოფლიო ლიტერატურის კურსზე შეხვედრები ყოველ ხუთშაბათს 17 საათზე იმართება. მწერალთა სახლში ბევრ საინტერესო პროექტთან ერთად გვაქვს კიდევ ერთი საინტერესო პროექტი მსოფლიო ლიტერატურის კურსი. შეხვედრების ფორმატი გულისხმობს საკითხავი მასალის მიცემას მსმენელებისთვის და შემდეგ უკვე დისკუსიის ფორმატში განხილვას, რაც მსმენელს შესაძლებლობას აძლევს უფრო ფართოდ გაიაზრონ ტექსტების შინაარსი. კურსის მიზანია წავიკითხოთ მსოფლიოში აღიარებული ავტორები, მათი ცნობილი ნაწარმოებები, ყურადღებით, ასე ვთქვათ, განმარტოვებით, ფანქრით ხელში შეიძლება ასე ითქვას, სიამოვნებით და მერე ერთმანეთს შევხვდეთ ყოველ კვირა და ერთმანეთს გავუზიაროთ ჩვენი აზრები ამ ნაწარმოების შესახებ. მე ვილაპარაკებ, შემდეგ აუდიტორიაც ილაპარაკებს და ასე გავცვლით ერთმანეთთან ჩვენ აზრებს და მიზანი არის, რომ რა ვიცი, უფრო დახვეწილები გავხდეთ, მეტი გავიგოთ სამყაროზე, სხვა ადამიანების თვალებით და პერსპექტივებით დავინახოთ ეს სამყარო და გაგვიადვილოს ჩვენც რაღაცა ჩვენი საკუთარი საკითხების გადაწყვეტა შეიძლება. მსგავს მორალურ დილემებს წინაშე ჩვენც აღმოჩნდებით ხოლმე და იქნებ ნაწარმოებები ასეთი გზამკვლევებიც აღმოჩნდეს ჩვენთვის.